სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არის მე. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს. შეგვეციოს დღევანდელი დღის მადლი, შეგვეციოს ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი და მისი ლოცვით და მეოხებით ღმერთმა გადაარჩინოს, გაამთლიანოს, გააერთიანოს ჩვენი ქვეყანა, ჩაიფაროს ჩვენი მონასტერი და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი. აღდგომის დღეებია კიდევ და უთშაბათს გახლავთ დიდი დღესასწაული, უფლის ამაღლების დღესასწაული და ერთ კიდევ ვამბობთ ერთმანეთს ვესალმებით, ქრისტე აღდგათ. დიდი დღესასწაულია ყოველი ქრისტიანისთვის და მნიშვნელოვანია ჩვენი ცხოვრებისთვის, რომ გავიაზროთ და გავითავისოთ რა არის იყო ჭეშმარიტი ქრისტიანი. რა არის იყო რომ შეუდგე ქრისტეს და ემსახურო ქრისტეს და ემსახურო მოყვას. ასეთი ჩვეულება იყო ადრე და გამონათქვამი ჰქონდათ ებრაელებს თუ რაიმე განსაცდელი იყო ოჯახში ან უშვილოება იყო, თუნდაც აი დღევანდელ დღეს საკითხული სახარება, რომ ბრმა იშვა ბავშვი, მიიჩნევდნენ, რომ რაიმე ცოდვა უნდა ქონოდა აუცილებლად ამ ოჯახს. და ის იყო ღვთისმსახურად მიიჩნეოდა მსგავსი განსაცდელი, როდესაც იყო ოჯახში. რა თქმა უნდა, იესო ქრისტემ და მისმა განსაკუთრებულმა სიყვარულმა ამ ქვეყანაზე მოვლენების შემდგომ, რომ იქადაგა სიყვარული მხოლოდ და ერთმანეთში გვერდში დგომა, ერთგულება, განახარვა ეს ყოველი აზრი, რომელიც ოდითგანვე იყო და არსებობდა ძველ დროში. ეკითხებიან მოციქულები, მოციქულებსაც კი ჰქონდათ მსგავსი დამოკიდებულება, წარმოდგენა, რომ აუცილებლად უნდა ვიღაცა უნდა ყოფილიყო ცოდული და ვაცხოვარს ეკითხებიან, ვინც ცოდა მშობელთა ამათას ცოდეს, რომ იშვა ბრმაო შვილი. და მაცხოვარი პასუხობს, რომ არც ამან და არც მისმა მშობლებმა არ ცოდესო, იშვა რადგანო განცხადესო ღვთის დიდებაო მასზე. და ღვთის დიდება რა არის? ადამიანი ამოცილებლად, რომელიც იბადება ამ ქვეყანაზე, უნდა იზრუნოს მისი სულის ცხოვრებისათვის. ადამიანი ამ ქვეყანაზე შობილი არის ყველა დაცემული, ყველა ცოდვილია და მიჯაჭვული ამ ქვეყნიურს მატერიალურს მიჯაჭვული და თუ ოდნავ კეთილდღეობა იგრძნო ადამიანმა, ის ივიწყებს თავის სულს და თავის სულზე ზრუნვას. და სწორედ აი ამ დროს არის ეს, რომ ადამიანზე ღვთისგან ისე ღვთის დიდების გამოსაჩენად არის ხოლმე დაშვებული განსაცდელები, ის ტკივილი, რომ ადამიანი მოექცეს და შეუდგეს ქრისტეს, რომ ადამიანმა მარტო ამ ქვეყნიურზე და მატერიალურზე არა და სულის ცხოვრებაზე იზრუნოს. არის სახარებაში ნათქვამი, პირველად ეძიებდეთ სასופეოს ღვთისასო და ყოველივე შეგეძინოს თქვენო და ჩვენ ვივიწყეთ ამ მდგომარეობას. ჩვენ მარტო მატერიალური გვინდა ამ ქვეყნიური სიკეთეები და ჩვენი ლოცვა ხშირ შემთხვევაში არის ლოცვა, რომ ადამიანი სულ ითხოვს მატერიალურ ღვთისგან, ადამიანის ჯანმრთელობას, ადამიანის გადარჩენას, მატერიალურ კეთილდღეობას. ხშირად არის ხოლმე, როდესაც მოგმართავენ თხოვით, რომ აი ეს შვილი ვერ შეულოს სამსახურს და თვითონ არ უნდათ ლოცვა. ამაშიც არის კიდევ აი საოცარი ის არის, რომ ადამიანი მოვლენ და მარტო დატოვებენ მოსახსენებას და წავლენ და თვითონ რაიმე რომ გააკეთონ ამისთვის. ილოცონ, მარხვად შეინახონ, აიკრძალონ თავის თავს მარხვა რა არის, სულიერი მარხვა. აუკრძალე შენს თავს ადამიანების განკითხვა. აუკრძალე ის, რაც გაქვს მიჯაჭვულობა ამ ქვეყნიურზე, მატერიალურზე, ყველა უმეტესობა რა, თითქმის ყველა არის მიჯაჭვული ტელეფონს და ამ სოციალურ ქსელში რაღაც უაზროების ყურებას, და ამაში პოულობს გართობას და ამაში პოულობს შვებას. მიატოვეთ ეს და ილოცით. ღმერთთან ურთიერთობა და ლოცვა არავის აღარ უნდა. მარტო ითხოვე და თუ ღმერთი დაუშვეს მერე განსაცდელს, მერე გვახსენდება ღმერთი, მაგრამ ხანდახან არ ისმის ღმერთი ჩვენს ლოცვას, იმიტომ რომ ის უნდა ახსნუდეს იმ ადამიანზე, ის უნდა ახსნუდეს. სხვანაირად ვერ გადავრჩებით.
ჩვენ მარტო ვიზრუნოთ იმაზე, რომ მარტო ჩვენ და ჩვენს გვერდში მყოფი ადამიანების ჯანმრთელობა გქონდეს და სიკეთე გქონდეს და დღეგრძელობა გქონდეს, მარტო ამაზე ზრუნვით კაცი ვერ გადარჩება აქ მშობილი ადამიანი. ყველას ადამიანს, თითოეულ ადამიანს თავისი დრო და ჟამი აქვს ამ ქვეყანას და ცხოვრების და ღმერთმა უკეთ იცის. და ღმერთმა რო იზრუნოს იმაზე, ვინ როდის, თუნდაც რომ დაავადება არ დაუშვას, თუნდაც რომ წარმოიდგინეთ, რო არ იყოს ეს განსასწრები და რო არ იყოს ჭირი, რო არ იყოს ტკივილი, ადამიანი არ მივიდოდა უფალთან და არ ილოცავდა ღვთის წინაშე და არ თავდა შეწყალებას უფალს. მნიშვნელოვანია ეს და მნიშვნელოვანი ის, რომ დავეთანხმოთ და მივიღოთ ღვთის ნება. უნდა ილოცოთ და ღმერთს ვთხოვოთ, რომ შეაგაძლებინოთ ღვთის ნების მიღება. ღმერთო შემაძლებინე, რომ შენი ნება აღვასრულო. ვთხოვეთ ღმერთს, რომ მისი ნება, არა მარტო თქვენი ნება, ამ ქვეყნიური ნება და მატერიალური კეთილდღეობისთვის ზრუნვა, ისე გაცხოვროთ ღმერთმა, რომ გაცხოვროთ უფალმა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის. არ აქვს ვინ როდის გავალთ. ზოგი ხვალ, ზოგი რამდენიმე წელიწადში არ აქვს მნიშვნელობა. სული უნდა გადაირჩინოთ, რომ იქ იყოთ საუკუნო ცხოვრებაში. უწმინდესი ბრძანებს, რომ ადამიანის გარდაცვალება არის მისი საუკუნო ცხოვრების დასაწყისი. ამიტომ, როდესაც ადამიანი ჩვენ წავალთ ამ ქვეყნიდან, აქ დროებით მყოფები, იქ საუკუნო ცხოვრებაში ვიქნები და აი ეს არის ის ცხოვრება ყველაზე მნიშვნელოვანი, იქ სად ვიქნებით და როგორ ვიქნებით. და იქაც რომ ვიყოთ და იქაც რომ მიჩვეულები ვიყოთ უფალთან ყოფობას, აქ იწყება ჩვენი სამოთხე და აქ იწყება ჩვენი სამოთხეში ცხოვრება და შეგუება იმ დიდებასთან უფალთან ერთად, რომელიც გველოდება ღვთისმადლი და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შემწეობით. ვიმედოვნებ, რომ თითოეულ ჩვენს გველოდება ცხონება და სასופველოში დამკვიდრება და ღმერთმა მიგვაღებინოს ეს მადლი, ღვთისგან ვითხოვოთ, რომ შეგვასრულებინოს მისი ნება აღსრულდეს ჩვენზე და ჩვენს ღირსეულად ავიღოთ ეს ჯვარი და ღირსეულად შევუდგეთ ღვთის ნებას, რაც დაეშვება ჩვენზე და საცხონებელი იყოს თითოეული ჩვენგან. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა შეგინდოთ წოდები და ღმერთმა თითოეულ ჩვენგანს შეგვინდოს წოდები და შეგვიწყალოს სოფონა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა შეგიწყალოს.